რაც საქმეშია წარმოგვიდგენი მტკიცებულებები, არსებითი მტკიცებულებები, პირდაპირ სასახად ეთნიშნულად არ მიუთითებდნენ, რომ გოგან ჩაბაძეს ჩადენილი აქვს დანაშაული. სასამართლოს გადაწყვეტილება სასახად უკანონოა, გაცნობილი ბუნებრივია დანარჩენს არავარ, ჯერჯერობით თავის თავად ჩამოვარებს სასამართლო, მაგრამ ვფიქრობ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება დანარჩენი იქნება უკანონო, დაუსაბუთებელი, გამორიცხულია სასამართლო რაიმე გზით, რაიმე წესით, რაიმე ხერხით დაასაბუთოს ამუშმი განაჩენის გამომტყუნებელი განაჩენის კანონიერება. ბუნებრივია დაცვის მხარე გაასაჩივებს დადგენილი წესით დაცვით სააპელაციო სასამართლოში და მიმართავს ყველა ღონეს, რათა გამოკვლეული მტკიცებულებები, რაც სასამართლომ გამოიკვლია, სააშკარაოზოს საზოგადოებისთვის, ისე როგორც სხვა უცხოებისთვის გახდეს ცნობილი. ბუნებრივია ეს მტკიცებულებები, რომლებიც დასაბუთებულ ვარაუდი აქვს დაცვის მხარეს, რომ გამოძიების მიერ გაყალბებული იქნა, იზოლების, ასე ვთქვათ, დაშანდაჟების, ზემოქმედების შედეგად მოპოვებული. ასაც დასაბუთებულ ვარაუდს აძლევს დაცვის მხარეს, იმიტომ რომ გამოკვლეული მტკიცებულებები ამას აღნიშნავენ სასამართლოს მომავალზე, ბუნებრივია გავოგნებულია, მოლოდინები იყო, მაგრამ ალბათ სასამართლოს გარკვეული გარემოებების და მიუხედავად არ მიიღო გადაწყვეტილება. ამას უფრო ასე ვთქვათ, დაცვის მხარე გაანალიზებს და სააშკარაოზე გამოიტანს სასამართლოს გადაწყვეტილებას კანონიერებას დასაბუთებულად. პირადი ინტერესთან დაკავშირებით, ბუნებრივია მე გამომძიებელი არავარ, მაგრამ რაც წარმოდგენილია ჩემს მიერ მტკიცებულები და რაც გამომძიება გადმოცა, ბუნებრივია ეს ეჭვს ზრდა, როგორც ჩემს მიმართ, ისე როგორც გოგან ჩაბაძე, რომ წარმოდგენილი მტკიცებულები, არც ერთი მტკიცებულები გარდაცვლილი გოგან ჩაბაძის დანაშაული, არც ერთი შემგვილობა არ იქნა დაკმაყოფილებული, არც ერთი ასე ვთქვათ რეალური მტკიცებულება არ იქნა გამოკვლეული, დაცვის მხარის მიერ მიწოდებული ინფორმაცია გამოძიების მიერ. და ბუნებრივია, როდესაც საუბარია იმაზე, რომ მოწმეების რიგ შემთხვევაში კითხვა არ იციან, რიგ შემთხვევაში საერთოდ არ მიწია, არ აღფრთის ამ ჩვენებაში ჩვენება, რიგ შემთხვევაში ამბობენ საერთოდ არ წყობილი არ ნაცოდა და 10-15 ასეთი ანალოგიური ჩვენება, ბუნებრივია ამის საფუძველი გვაქვს და ვფიქრობ, რომ შესაძლებელია კონკრეტული ინტერესი იყო პიროვნების ინტერესი. ამავდროულად ბუნებრივია აღნიშნავთ იმას, რომ პოლიციის ასე ვთქვათ ასეთ დღეში ხდება წამება, დაჭრა, ცემა, მას პირობითი საჯელი ეჯება და შემთხვევაში გოგონა ჩაბაძეს 10 წლის თავისუფლების საქმე და ბუნებრივია დასმა საზოგადოებისთვის უნდა თუ რა სიტუაცია იყო, როგორი იყო, მას გაანალიზება უნდა კიდევ რაღაც. ჩვენს მიერ წარმოგვიდგენილი მტკიცებულები კიდევ ერთხელ ამბობთ, რომ ცალსახად იძლეოდნენ იმის საფუძველზე, რომ გამომართლებელი განაჩენი დადგენილი.